მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ესეთი წრიული ტარო, აი ესეთი და ესეც პატარა დასტა ტარო რაიდერ ვეითის ტარო, კლასიკური ტარო. და ჩვენი საუბრის თემა იქნება როგორი დღე იქნება, დღევანდელი დღე. მოდით დავახასიათოთ აბა როგორი პროგნოზი აქვს, რა პროგნოზი აქვს დღევანდელ დღეზე ტაროს. დღის ზოგადი დახასიათოთ, ანუ ტაროს ყოველდღიური გაშლა. აი მოდით აი ასე დავასათაუროთ. ტაროს ყოველდღიური გაშლა. მე ხო ისედაც ვდებ ყოველდღიურად ესეთ საჯარო გაშლებს. და ამის მერე დაიდება აი ესეთი სქემით გაშლილი ტარო ყოველდღე თქვენთვის. პირველი შეკითხვა იქნება დღის ზოგადი დახასიათება. როგორ ხედავს ტარო დღევანდელ დღეს? მეორე, რაც არ დაგიგეგმიათ და რა მოხდება? რაც არ დაგიგეგმიათ, მაგრამ მაინც მოხდება. მესამე, რა ემოციებით იქნება დატვირთული მთელი დღე? მესამე. მეოთხე, რა ფინანსურ პერსპექტივებს მოგიტანთ დღევანდელი დღე? ესე. რა ფინანსურ პერსპექტივებს მოგიტანთ დღევანდელი დღე? მეხუთე, რას უნდა მოელოდეთ სამუშაოზე? როგორი იქნება, როგორც სამუშაო დღე ამ ხრივ? რას უნდა მოელოდეთ სამუშაოდან? აბა ვნახოთ. და მეექვსე, დღის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი. აი ესე გამოიყურება ეს სქემა. დავიწყოთ. პირველი, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისედაც გაშღერდება აი ახლა ეს ინფორმაცია, ვისედაც რეზონირდება და ვისაც მიესადაგება. პირველი, დღის ზოგადი დახასიათება. დღის ზოგადი დახასიათება, თქვენ ხედავთ სტაბილურად, მყარად, ნებისყოფიანად, მიზანდასახული, როგორც თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები. აბა ვნახოთ, აქვე მოვიღოთ კიდევ ერთი არკანი. აქ ამოვიდა სხვათაშორის თქვენი პირადი ურთიერთობის საკითხი, თქვენი პარტნიორი, რომელიც თქვენზე ფიქრობს. თქვენ დარწმუნებული ხართ ამაში და ესეთი, როგორ გითხრათ, აი საიმედოდ გრძნობთ თავს ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ იცით, რომ მას უყვარხართ. მეორე, რაც არ დაგიგეგმიათ, რა მოხდება დღევანდელ დღეს? ნახოთ, რაც არ დაგიგეგმიათ, რა მოხდება დღევანდელ დღეს? დღევანდელი დღის მოლოდინი ჩანს. მოლოდინი, რაც დღევანდელ დღეს არ განხორციელდება, იმიტომ რომ აქ ჩანს უფრო თქვენი, რა იცით, მზადება, თქვენი მოლოდინი, თქვენი მეთვალყურეობა, რომ უყურებთ აი როდის მოხდება, როდის დასრულდება ეს საქმე, როდის განხორციელდება ეს საქმე, გესმით? მაგრამ უფრო ადრე მოხდებოდა ეს თქვენი ჩანაფიქრი, უფრო ადრე. საფუძველი რომ ქონოდა ჯამრთელი. ანუ რა არის, იცით, აქ ჩანს ორის კვერთხის კვერთხიანები, ორი კვერთხი. ერთი, რომელზედაც ხართ დაყრდნობილი და ფაქტიურად აი მიზნის მიღწევა ჩანს. მაგრამ ზურგს უკან არის მეორე კვერთხი, რომელიც არ არის მყარად გამაგრებული. ანუ რისი თქმა მინდა, ზურგი არ გაქვთ მყარად და ამ დროს თქვენ ელოდებით რაღაც შედეგს. აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მესამე, რა ემოციებით იქნება დატვირთული დღე? რა ემოციებით? შეიძლება ითქვას, რომ ეს იქნება ენერგეტიკული ენერგიების წაგლეჯვის დღე. ვიღაცა მოგიშლით ნერვებს, ან თქვენ მოუშლით ვიღაცას ნერვებს. აბა შეხედეთ ამ არკანს.
შეხედეთ ამ არგანს. აქ არის სამი პერსონაჟი, ხედავთ? სამი პერსონაჟი. ერთი რომელიც, აი ნახეთ, ერთი რომელიც სინიკურად იცინის ორ დანარჩენზე. ის ორი დანარჩენი ერთი ტირის შორს, ხედავთ ხო? მეორე კი, მეორე, ნუ ფარხმალი დაკარგა და მიდის რა თავის გზაზე დამარცხებული, აი ასეთნაირად. ხო, აი ამ სამი პერსონაჟიდან რომელი ხართ თქვენ? როგორ ფიქრობთ, რომელი ხართ თქვენ? აი იმის მიხედვით იქნება დღევანდელი დღის ხასიათიც თქვენთან მიმართებაში. რომელ პერსონაჟადაც მიგაჩნიათ თქვენი თავი. ეს იყო მესამე, რა ემოციებით იქნება დატვირთული დღე. დღევანდელი დღე ფრთხილად უნდა გაატაროთ, უნდა გაიაროთ ფრთხილად. მეოთხე, რა ფინანსურ პერსპექტივებს მოგიტანთ დღევანდელი დღე? მეოთხე სადაი. მეოთხე, რა ფინანსურ პერსპექტივებს მოგიტანთ? ფინანსური პერსპექტივები აი ასეთი ჩანს. ფინანსების მხრივ გიმართლებთ. კარგად ხართ ფინანსების მხრივ, მატერიალურად, ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს. მაგრამ აი პირად საკითხებში მოწყენილობა გაქვთ. გინდათ უფრო მეტი, მაგრამ არ არის ეს. მეტი უფრო პირად საკითხებში, უფრო კარგად და ბედნიერად რო იგრძნოთ თავი. მეხუთე, რას უნდა მოელოდეთ სამუშაოზე? დღევანდელი დღე, აკი გითხარით კიდევაც, ენერგიების წაგლეჯვის დღე იქნებათ. ამიტომ იყავით ფხიზლად, არ წამოეგოთ ენერგეტიკული ქანქარების ანკესზე. თუ თქვათ, დაინახეთ, რომ ვიღაცა გაღიზიანებულია, თანამშრომელი ან ხელმძღვანელი, თქვენი დაწესებულების ხელმძღვანელი, ან ვინც არის, ვიღაცა პიროვნება, თუ შეამჩნიოთ, რომ ოდნავ გაღიზიანებულია და შარზეა, გაერიდეთ, არ ახვეთ, ეცადეთ, რომ დააგდოთ მუხტი, იუმორში გაატაროთ, გაიღიმოთ, ოღონდაც არ ახვეთ კამათში. თორემ ენერგეტიკული ქანქარები მიაღწევენ თავიანთ საწადელს, რომ თქვენს ჩაგითრევენ აი ამ კონფლიქტში. მეექვსე, დღის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ თქვენს ჭკუაზე მართავთ მთელ დღეს, თქვენს ჭკუაზე, რომ არ ჩაებმევით კონფლიქტში, ძალიან დიპლომატიურად იქცევით, შეიძლება ითქვას, თქვენს ემოციებზე მაღლად გეხართ და აკონტროლებთ ყველანაირ სიტუაციას. ფაქტიურად თქვენ ხართ აი მთელი დღის განმავლობაში ლიდერი, ასე ვთქვათ, ყველა სიტუაციაში. ეხლა აქ მოდით ესეთ ჩვენ წარმატებულ აი ეს არკანი, რომ არკანი კი არა და ტარო რომ მომწონს მე, ფინანსებთან დაკავშირებით და კარიერასთან დაკავშირებით ვეკითხები ხოლმე აი ამ ჩვენს ტაროს. ოქროს ტაროს ვეძახი ამას, ამ დასტას. ნახეთ რა სილამაზეა. აი ესეთი დასტა. მოდით შევხედოთ დღევანდელი დღე კარიერულად, ფინანსურად რა სიკეთეს მოგიტანთ? შევეკითხოთ ოქროს ტაროს. რა მინიშნებები ჩანს? ისე ამ დასტაშიც გამოჩნდა თქვენი წარმატება, თქვენი წარმატებულობა ფინანსების მიმართულებით. აბა ვნახოთ ოქროს ტაროს რა პასუხი ექნება. დღევანდელი დღე და ფინანსები. კარიერული წინსვლა, შეიძლება დაწინაურებაც. რა მაგარია, ამას შეხედეთ. ხო გეუნებით არა? დღის მთელი დღე ხელში გიჭირავთ, მოკლედ აი ეს სიტუაციებს მართავთ თქვენი ინტერესების მიხედვით, სიტუაციებს, ადამიანებს, თქვენი ინტერესებით მოქმედებენ. შეიძლება იყოს რაღაცა გამოწვევა ვიღაცის მხრიდან, მაგრამ თქვენ არ ჩაერთვებით აი ამ კამათში, თუ რაღაცა ისეთი ენერგიების წამგლეჯი რაღაც სიტუაცია იქნება, არ ჩაებმევით, ძალიან დიპლომატიურად, ძალიან ჭკვიანურად არიდებთ თავს. აქ ჩანხართ თქვენ გამარჯვებული რაღაცა საკითხში. შეიძლება ითქვას, დღევანდელი დღიდან არის
დღევანდელი დღის გადასახედიდან უკვე ჩანს თქვენი მომავალი, თქვენი მომავალი ძალიან ისეთი წარმატებული, ძალიან კარგი მატერიალურად და ისეთ ერთ რაღაც დიდ ნაბიჯს გამთ აი ამ თქვენს კარიერულ საქმიანობაში. დიდ ნაბიჯს, წინ. წინსვლა გაქვთ, დიდი წინსვლა. აი ესე გამოიყურება ეს არგანი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, როგორც დღის გზამკვლევი პროგრამა ტაროსაგან. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ და დალაიქებაზე დააწკაპეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, რომ გამოხატოთ მადლიერება. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, რომ თქვენთან ყოველდღე აი ესე შედგეს საუბარი ჩემი და თქვენი. და ტაროს არხის წარმატებისთვის არის აუცილებელი თქვენი თითოეული დალაიქება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულფასოვანი, სრულუფლებიანი გამომწერი, წევრი. და არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. ამდენთაც გამომწერებს უფრო მეტი პრივილეგია გაქვთ. თუნდაც პირდაპირი ჩართვის დროს გამომწერებს შეუძლიათ, რომ პირდაპირ ეთერში დამისვან თითო-თითო შეკითხვა და მიიღონ ტაროსგან პასუხები. აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი ტაროს არხის გამოწერა. დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერ ვეითი ასეთ თემაზე. უბრალოდ ტაროს ყოველდღიური გაშლა და მორჩა. განმიხილეთ რაღაც საკითხები. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და წარმატებული დღე გქონოდეთ. დღევანდელი დღე. მომავალ შეხვედრამდე. დამავიწყდა შემეხსენებინა თქვენთვის ტელეფონის ნომერი 599-577-343. დამირეკეთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მომავალ შეხვედრამდე.